არაფერი ისე არ მეტყველებს საზოგადოების განვითარებაზე, როგორც საკითხები, რომელიც ამ საზოგადოების უპირველეს ინტერესს წარმოადგენს. ბირთვული კვლევების ევროპულმა ცენტრმა, ანუ ცერმა, დღეს ოფიციალური პრეს-რელიზით დაადასტურა, რომ მსოფლიოს უდიდეს ანდრონულ კოლაიდერზე მომუშავე მეცნიერებმა ახალი ნაწილაკი აღმოაჩინეს. მეცნიერების ვარაუდით, ეს ეგრეთ წოდებული ხვთიური ნაწილაკი მეცნიერულად კი ჰიგსის ბოზონია, რომელიც სამყაროს მოწყობის დღეისთვის არსებული თეორიის, ეგრეთ წოდებული სტანდარტული მოდელის უკანასკნელი ელემენტია. ხვთულ მეცნიერულ წიაღსვლებს თუ გამოვტოვებთ, ჰიგსის ბოზონი ატომის ფორმირებაში შემოვალი ყველა სხვა ნაწილაკისთვის მასის მინიჭებასა და აქედან გამომდინარე მთლიანად არსებული სამყაროს შექმნაზეა პასუხისმგებელი. ჰიგსის ბოზონის გარეშე ელემენტარული ნაწილაკები კოსმოსში სინათლის სიჩქარით იმოძრავებდნენ, შესაბამისად ვერც ერთმანეთს მიუერთებოდნენ და ვერც იმ ატომებს შექმნიდნენ, რომლებიც თავის მხრივ ხილული სამყაროს ყველა ობიექტს, ადამიანიდან დაწყებული პლანეტით დამთავრებული ქმნიან. თუკი მეცნიერები არ ცდებიან და აღმოჩენილი ნაწილაკი მართლაც ჰიგსის ბოზონია, მაშინ თანამედროვე ფიზიკა და ზოგადად ადამიანის ცოდნა სამყაროს შესახებ რევოლუციური ცვლილებების ზღვარზეა. საქართველოში კი ბოლო დროის უდიდესმა აღმოჩენამ დაახლოებით იმდენივე ინტერესი გამოიწვია, რაც უიმბლდონის ტურნირის ნახევარფინალის მატჩებმა ქალებს შორის. სამყაროს მოწყობის საკითხები ჩვენი საზოგადოებისთვის ახალი მთავრობის მოწყობაზე ბევრად ნაკლებად აქტუალური აღმოჩნდა, რაც თავისთავად სიმპტომატურია. თუმცა ვარნო ვერაბიშვილის კაბინეტზე მსჯელობამ თავის მხრივ კიდევ ერთი ტენდენცია წარმოაჩინა. საქართველოში პრაქტიკულად არ არსებობს ადამიანი, რომელიც კონკრეტული პოლიტიკური თუ ეკონომიკური თეორიის მიმდევარია. არ არსებობს არც მემარჯვენე, არც მემარცხენე, არც სოციალისტი და არც ლიბერტარიანელი. ეს ყველაფერი უბრალოდ სიტყვებია, რომელსაც ადამიანები გარკვეული მოსაზრებებით ირგებენ და ისევე ადვილად იცვლიან, როგორც პერანგს. ახალი მთავრობის ახალი ეკონომიკური პროგრამის მოწონება იმ ადამიანების მიერ, რომლებიც ორიოდე კვირის წინ ქართული ოცნების პროგრამას სოციალისტურს, უტოპიურს და უბრალოდ პოპულისტურს უწოდებდნენ, კიდევ ერთხელ აზასტურებს, რომ საქართველოში პოლიტიკურ პარტიებს მხარს პირადი სიმპათიების და პირადი სარგებლის გამო უჭერენ და არა ეკონომიკური პროგრამებიდან გამომდინარე. პრინციპში გარკვეული თვალსაზრისით ესეც ბოზონების ბრალია. ეს ისე მოკლე რემარკა. ნუშეგეშინდებათ ჰიგსის ბოზონებზე დღეს მეც აღარ ვისაუბრებთ პირიქით. დღევანდელ გადაცემის დიდ ნაწილს ახალი მთავრობის განხილვას დაუთმო.